ნახევარი, ესე იგი კიდე ორია და სამია. არა, ეგრევე დაინახავ. არა, რას დაინახავ, ვერაფერს ვერ დაინახავ. მე ან ესე გავიკეთე. ვაჟა შუქი ანთ ეგრე ბნელა. მარა ეგრეა. ო. ილაპარაკე და ნუ გაჩუქდი. რა გავჩუქდი დედაჩემი როგორ არის მოსახული ახლა? გიხარია ახლა რომ მოგივიდე შვილს იძე, შვილიშვილები, რამე რუმე დედა. ხო. აბა რა. ეხლა აღარც მაკვდები. ხო, ახლა ყოჩაღად უნდა იყო. ახლა ყოჩაღად უნდა იყო. ერთ წელი კარგი ამოიღო, მერე კიდე ჩამოვა. დამაცალა ამბულმა, მაგრამ რო დავიცე და ჩემ გულს გაიგე. რაო, რომ მეუბნებოდი რომ ისაო სალაპარაკო გაქვს ტელეფონშიო. მე გითხარო რა დედა ხო? აიო რო საჭირო იყოსო დარეკაო სადმეო. რატო მე ვუთხარ რა, სად გინდა დარეკაო რა? აი მე რომ მოკვდებიო იმამ წუთში დაურეკე იათამზესაო რა ვიცი რა მაგრამ ეტყობა ძალიან დაწუხებული იყო. ხო, მე რომ მოკვდები იმამ წუთში დაურეკე იათამზესაო და შენ მაგაზე რომ დაუღანდებიო მე ვუთხარ იმამ წამში დაურეკაო იმამ წამშიო. თან მოგვაყოლა ეს თქვენ ბიჭებო თქვენ სალაპარაკოც არა გაქვთ ეხლა ტელეფონში სალაპარაკოც არა გაქვთ ეხლა იმაზე დაღონდა რომ არა ქონდა სალაპარაკო. ვაი თუ იმ დროს ეს აი მან იფიქრა იქ რომ იქნება იმ დროს რო არა ჰქონდეს მე რო რამე დამემართოს. რას ამბობ ანუ სულ ქვეყანას არ შახარ შენ იცოცხლე კარგა იყავ. სხვა არაფერ არ მედარდება. ი მაშინ ჩემ კი არაფერ არ არის, მაგრამ აი ეს მედარდება რომ ადამიანსა რამდენი რამე სჭირდება და საიდან და რითა. შენ მაგაზე ნუ დაიფიქრდები. საიდან და რითა. შენ მაგაზე ნუ დაიფიქრდები და მაგაზე ნუ შესწოღები, მთავარია შენ დიდხანს იცოცხლო. ესა აბა რა. შენ მაგაზე ნუ დაფიქრდები, ეგ ცოდვა და ეგ დარგი არ გაგვყვება შენ არასოდესა. მაგაზე ნუ დაფიქრდები. სანთელი ხო გამოგიგზავნა სიძემო? სანთელი ხო გამოგიგზავნა სიძემო? ხო, ხო. ნუ ეხლაც მოუტანე. ნუ არ დაეყონდებიო. შალიკომ გააკეთა ისა ისა სანთელი გაადნო, გააკეთა და მამცა ერთი გორგალი და მითხრა რომ ეს ჩემს სიდედრის არის განსაკუთრებული და დაანახე ეხლა რომ არ იყოს დაღონებული რომ სანთელი არ ექნება. და რა სანთელი რათ უნდა გასა? ეხლა ნუ ხარ დაეყონდებიო სანთელი გექნება. მე რას მე მგონა ნუ როგორ ეშმაკური ლაპარაკი იცის, აი გადასაფარებელი რომ მიყიდოდე ჯერ არ გიყიდი მეთქი წინასწარ არ გიყიდი მეთქი არაფერს მეთქი მე ვუთხარ ვერ შენი ეგეთ რამისა მეთქი მე ვუთხარ. რაღაცა მე სანთელი ხო გამოგიგზავნა. არა, ეს ბაზალო შალიკო ერთხელ დაკრიფა ყვავილები უნდა წამოიდე. სათევზაოდ მივალ მტკვარზე, ვენაცვალე ჩემს ძმა-ბიჭებს, არ ფიქრობენ მომავალზე. ვენაცვალე ჩემს ძმა-ბიჭებს, არ ფიქრობენ მომავალზე. ხო, მართლა ხო, მე ბავშვებს რაღაც ალბათ ის იყო ბავშვთა ცილებდო მთის მამასთან. ეტყობა იქ გაგზავნა. მე მოიცა, მამამისი წადე მარტო კარი. ვინ ჰა? მარტო კარი მამამისი. რა ბიჭია? ხო, თბილისშია, თბილისში. რისთვის უნდა იყოს? აი, გელას. არ იცის მე მგონი. ხო, მერე? არ იცი. არაფერი, კაცო, ბალხს აცილებდნენ იქ თუ იყვნენ ალბათ რომელიღაცა ბალხსო, შვილიშვილსა. თედუა მარშრუტკაზე აცილებდა. ის ხო არ არის მასწავლებელი ხო არა ხო ვიღაცა მოხსნა. ო, შვილიშვილსა. დამლაგებელი ხარ. მანდ იყო დიდხან აი ბალღი 1001 და მოდი აქ. აქ მოდიოდა. ხო. მოიდა და ამ ამბავს მკითხავ და ცოტა ხანი წავიდო. ხო. მერე ნინო, მე ვუთხარ ნინოსა, იბალღი რო აღარ მოიდა რა ხო და არა ისე მამას წაუყვანაო იქო დედასთანაო. დედისა კი ალბათ დასწრო. ხო, ალბათ. კიდევ არა მგონაო მე ის არ მეჯერება თუ იქ მიიყვანა და იმ ძაღმა სხვა გამყვარს ეხავიბა. არ ვიცი, არა, ქალო, არ ვთარ რა სად იქნება? მერე მაგასაც აფიქრობს. იცი რომ ყველაფერს ის ამ სხვადასხვა სახელმწიფოს რამე წერია ამაზე, სხვადასხვა ვინ რა სახელმწიფოს. უფლება აქვს მას შუშა. ხო და ეგ რომ მილიციაში ქართულად.